გორში ქართული ოცნების ახალგაზრდულ მაფთამ ტარალეთის და მერეთის ინციდენტებში მონაწილე ერწოდებული ზონდერების სურათები გაავრცელა. ქართული ოცნების წევრის განცხადებით მოსახლეობა ინფორმირებული უნდა იყოს ერწოდებულ ზონდერ ჯგუფის შესახებ, რომლის შემადგენლობაში მმართველი გუნდის წევრები და სხვადასხვა ძალოვან სტრუქტურებში მომუშავე პირები არიან. ქართული ოცნება მსგავსი ტიპის აქციის ჩატარებას უახლოეს მომავალში იმ სტრუქტურების წინ გერმავს, სადაც ერწოდებული ზონდერები მუშაობენ. ეს არის იმ ზონდერ ჯგუფების წარმომადგენლების სურათები, ვინც უშუალოდ არბევენ ადამიანებს. ეს არის შუაში მოქცეული ბატონი ბადრი ბასიშვილი, რომლის გარშემო შემოკრებილი ადამიანებიც პირდაპირ ახორციელებენ ადამიანებზე დევნას, ზეწოლას, ფიზიკურ ანგარიშწორებას და ასე შემდეგ. ჩვენ ამ აქციით კიდევ ერთხელ ვცდილობთ, რომ გორისა და გორის რაიონის მოსახლეობას ვაჩვენოთ, თუ ვისთან გვაქვს საქმე და იმ 5-10 ადამიანის სახელი და გვარი და სახე დავანახოთ, თუ ვინ არიან ისინი, ვინ არიან ის პიროვნებები, ვინც ადამიანებს ცემენ, იჭერენ, ძალადობრივად ექცევიან და ასე შემდეგ.